გამარჯობა. ეს უნდა გადავიღოთ დუკატი დინოზე. ნახოთ რა შედეგს დადებს. მოვამზადოთ დრაგისთვის და წრიულისთვის. დავანასტროიკოთ, თან აგიხსნით რა არის დინო. მოკლედ ეხლა რასაც ამ ვიდეოში ნახავთ, სახში არ გაიმეოროთ რა. მოკლედ როგორც გითხარით, ეხლა დუკატის დინოზე შევაგდებ. ეხლა მე მიწერე სტოკი მოპი რა. სტოკმაპზე მაქვს ესეთი პრობლემა, მაყუჩი რომ შევცვალე. თავისთავად რო ეს სმესი ჰაერის და ბენზინის ნაზავი აირია. მაგასთან ერთად პრობლემა მაქვს იმის რომ ამას ხო სერვო უყენია, ანუ სერვო ძრავი აყენია, რომელიც სარქველს ხსნის და ხურავს. ის სარქველი ამ მაყუჩზე აღარ არის, შესაბამისად ჩეკს ანთებს. ეხლა უნდა წავუშალო ეგ ჩეკი, რო ეგ აღარ აანთოს. ასევე უნდა გავასწორო ნასტროიკები, ჯერ ეხლა ვნახო ამ თვას რამდენი ცხენზალა აქვს და მე ვნახო რა შედეგი ექნება. და ერთი ყველაზე მთავარი, ეხლა დუკატის ხო ტესტავ. დუკატისთან ტესტავ, დუკატისთან ერთად ტესტავთ პორტალი საწვავს, იმიტომ რომ პორტალი სუპერი აქვს და ველაპარაკი ამას წინებზე ბიჭებს და ძალიან მაგარი სუპერიო. ბევრმა მითხრა, ისეთმა ვინც შეჯიბზე გამოდის და შეჯიბისთვის იყენებს რა. და ეხლა ექსპერიმენტები რო არ ვატაროთ სხვაზე და სხვას ვარ დაუჯერებ ზრმათ, ეხლა შევიყვან. ვნახავ, ეგრეთ წოდებული ჟაჟიგანიები როგორ იქნება, სმესი როგორ დაждდება და რა შედეგს დადებს. მე ხო წარმოდგენა მაქვს რა შედეგი უნდა ქონდეს ამას. ეხლა ვნახოთ ბენზინის გამო რას იზავს. რამდენად სუფთად იმუშავებს. აქ ანტივილი არ დაგჭირდება. ძრავი იასნია, მაქსიმალურზე დავაყენოთ. ABS-ი ჩვენ აქ არ დაგჭირდება, რა თქმა უნდა და ეს ყველა მიყენ ABS გათიშმული აქვს. NG brake control არ გჭირდება, dynamic quick shifter არ გჭირდება. ეხლა ორი სიტყვით რო აგიხსნათ რა არის დაინო რა. დაინო არის ეს დანადგარი, რომელიც ზომავს მოტოციკლებზე ცხენის ძალებს. ასევე მაბრუნებელ მომენტს, იგივე თორქს. რაში გჭირდება? ეს არის რეალური იმიტაცია, ამით შეგვიძლია დავტვირთოთ, იგივე დატვირთვა მივცეთ როგორც არ მაგალითად გზაზე. რომ დავანასტროიკოთ და ეხლა გზა და გზა ამას მანქანაში კიდე შესაძლებელია, შეიძლება გვერდზე ჩაუждდეს, ვინც ანასტროიკებს ის საჭესთან და იმან დაანასტროიკოს, მაგრამ მოტოციკლზე ეგ ვერ მოხერხდება ფიზიკურად, ამიტომ დინო გარდაუვალია. როდესაც მაყუჩზე მოტოციკლზე შეცვლით მაყუჩს, როდესაც რაღაც გარბენის მერე იაპონურ მოტოებს ისედაც ერევა ეს ჰაერის და ბენზინის ნაზავი. როდესაც შეცვლით ჰაერის ფილტრს, სხვა რამე მოდიფიკაციას ვუგაკეთთ, ან თუნდაც რაღაც მოუმატოთ რა. აუცილებლად დაგჭირდებათ ნასტროიკა. სამწუხაროდ ამას ბევრი ვერ აკეთებს, მე ეს ყველაფერი აისახება ხოლმე ძრავზე, ძრავის მუშაობაზე, აისახება ხოლმე ძრავის მდგომარეობაზე რა. ეხლა უკვე მალე გვექნება ჩვენ ტექდათვალიერება, რო შემოვა, მე სამწუხაროდ ყველას დაგჭირდებათ ამ სმესის გასწორება, იქიდან გამომდინარე რომ უკვე ტექდათვალიერებას ვეღარ გაელვის თქვენი მოტო. ეხლა დავუკავშირდები დინოს, მე შევიყვან ჩემი მოტოს მონაცემებს. ვნახოთ ეხლა რამდენი ცხენზალა იქნება, მე დავანასტროიკებ და ვნახოთ რამდენი იქნება. მაპს შევუცვლი უბრალოდ, მაგ ამის გამზადებული მაპი უბრალოდ ამ ბენზინზე კორექტირებას გავუკეთებ, იმიტომ რომ სხვა ბენზინზე მქონდა დანასტროიკებული. დრაგის წინ ეხლა ჩემი BMW-ს გამზადებულია, რომელთა დრაგზე გამოდივარ. 1000 პლუსში დიდი ალბათობით თუ შედგა E-კლასი გამოვალ Kawasaki-ით. იმის აღსანიშნავად რომ Kawasaki გაუმატანეს და სახშია. გაუმატანეს, ის პოსტეკერ გაუმატანეს, აი წაიყვანე ძმაო და რაღაც. გაუქმდა ჯარიმა, დამიბრუნდა ჩემი საყვარელი სანუკვარი ქულები და აღმოჩნდა რომ ვიყავი მართალი. უბრალოდ პროცესი იყო ხანგრძლივი. რეალურად მე რომ ეს პროცესი არ გამევლო, მოტოციკლს გამოვიყვანე მაქსიმუმ დღეში მეყოლებოდა სახში. გადავიხდები უბრალოდ მხოლოდ 200 ლარს და არაფერი არ შეიცვლებოდა, მაგრამ ეხლა გადავიხადე მე 400 ლარი ექსპერტიზის. სხვათა შორის დღეს დავთვალე და 6 ჯერ ვიყავი შინაგან საქმეთა სამინისტროში. ზოგჯერაზე. იქ ბევრი ხალხი გავიცანე სხვათა შორის, ბევრი ისეთ ხალხი რომელიც კეთილგანწყობილია ჩვენ მიმართ. ზედმეტი კომენტარების გარეშე ძალიან გთხოვთ. ბოდიში, ერეკლე, ბენზინი დამოვიწყო, მომიტანე რა, იგდებს, ჩავასხათ. წეგან ვიყავი პორტალზე, ბენზინი ავიღე და მოვიტანე კანისტრით, მამითი არ წავედი ხა რო არის მეხნა რა. ესეც რო საჯარიმოზე არ აღმოჩნდეს. ხო და სხვათა შორის ის
რა თხოვნაც მქონდა რომ მონაწილეები შეჯიბრამდე რომ მისულიყავით ისე რომ ვთქვათ გზაში არ დაჯარიმებულიყო არავინ ეგეც შეგვისრულეს და ნახოთ კანონი რა და როგორ იქნება რა პირობებით იქნება როგორ იქნება ნახოთ რა სიზავენ დეციბელები რამდენი იქნება წესით მალე იქნება მაგის პასუხი უკვე ჩავასხო საწოლს ორთაჭალაში რო პორტალი ხო იცი იქ გავედი ხო და აქაც ყოფილა просто იქ ვიცოდი უეჭველი რო იქ იყოს სუპერი და იქ წავედი თუ რაღაცა გავისერნე რა მანქანა სხვა თუ არაფერი დინოზე შეგიძლიათ გაიგოთ რა მდგომარეობაშია თქვენი მოტოციკლეტი ანუ რამდენად გამართულია რა ანუ გაუმართავეთ მოტოციკლეტი ძრავის მხრივ მაგალითად ბენზინის მიწოდების სისტემის მხრივ რაღაც რა თქმა უნდა იმ სიმძლავრეს ვერ დაწერს რაც მას ეკუთვნის სტაფარი რაც ქარხნულად უწერია ანუ შესაბამისად მაგითაც კარგია ეხლა ავიგებთ ყველაფერს ერთი ორ დატრიალებაში მეგო ნახე ხა როგორ არის შენ ეს გაიკეთე თორე შეიძლება კანტუზია დაგემართოს მართლა ძალიან დიდი ხმა ჩუდმეტი ცხენის ზალა გვაქვს ხა ჩვენ სტოკი რაც უნდა იყოს რეალურად ეგო ხა ჩავწეროთ პროგრამა აუცილებელია რომ მოტოს ქონდეს ალტერნატიული კვების წყარო პროგრამირების დროს რომ როდესაც კომპიუტერს არ ხსნით არის ხოლმე რომ ზოგ მოდელზე გვიწევს კომპიუტერ რომ მოხსნათ როდესაც კომპიუტერს არ ხსნით მაგ შემთხვევაში მოტოს უნდა ქონდეს ალტერნატიული კვების წყარო წინააღმდეგ შემთხვევაში შუა პროგრამირების დროს რო გაითიშოს წაბოა ვეღარ გააცოცხლებს ვერაფერი ეხლა აქედან ამოვიღეთ პროგრამას მე გადავწერთ ლეპტოპში არა ლეპტოპში გადაწერა არ მომიწევს იმიტომ რომ ამაში გამზადებული პროგრამა მაქვს რომელიც და ნახე როგორ გიწერს უნდა შეერთო აკუმულატორზე თორე ოპა მე ხო ვამბობ დუკატი ხო სასწაულად მიყვარს ხო სასწაული მოტოციკლეტია BMW არის წმინდა წეგა სეტინგები ხო დავაყენე ხო გამოვრთე ზამოკი ჩავრთე და ყველაფერი დამხდა გათიშული BMW-ზე რასაც არ დააყენე სეტინგს მე თუ გინდა აკუმულატორი ამოიღე და გადააგდე და სხვა აკუმულატორზე შადებ ისევ იგივე დაგხვდება ეხლა თავიდან უნდა გავაკეთო ყველაფერი რატო არ მინდა თქვენი უსაფრთხოება. ჩეკი ჩაქრა ეგრევე. იმ პროგრამაში წაშლილი მაქვს იმის ისა რა ქვია, სერვო ვაფშე რო არის ის მოტორ ვარსებობს. მინდა ცეცხლები? იქნება.
225 დაწერა აი აქ. 228. თან ძალიან ცხელა. მაგარი. ეხა მუშაობს 2 წილზე, ხო იცი? 2 წილზე მუშაობს. მას უსმინე. აი ხარი 4. ნეიტრალში მუშაობს 2 წილზე. მოკლედ ეს არის დინო. შედეგი მქონდა 228 ცხენი. კიდე ერთი მაპი მაქვს შენახული. იქ 232 ცხენი ზალაა, მაგრამ იმ მაპს სპირტი უნდა გაურიო და მაგ შემთხვევაში 232 ცხენი ზალა. ეხა სპირტი არ მქონდა და აზრი არ მქონდა. მაგის ჩასმოთ. სხვათა შორის ოჩახ პორტალი კარგი იყო. გადასარევად ჩაიარა გამოცდამ. ერთი ის რომ მაგრა იმუშავა და სხვათა შორის ძალიან მაღალი ტემპერატურაზე, იმიტომ რომ ერთი იქ საშინლად ცხელა. მეორე ერთი ბაკი მოტოს შემთხვევაში ბენზინის აუზი ძრავს ედებს. ძრავი პატარა არ არის, მოცულობით 1 და 1 1100 კუბია და სხვათა შორის სიმძლავრეც კი ნახეთ რამდენი აქვს. საყოლ კარგად ჩაიარა. მართლა ეხა სიმართლე რო გითხრათ, ეხა არ მეგონა მეთქი მაგას არ ვიტყვი, იმიტომ რომ ბევრი რეკომენდაცია მქონდა ბიჭებისგან, ვინც შეჯიბზე ხმარობენ ამას. და მომეწონა მეც. ძალიან კარგი იყო. ეს არის დინო. თუინმეს დაგჭირდებათ, შეგიძლიათ მოგმართოთ, პრობლემა არ არის. დანარჩენი რაც შეეხება შემდეგი ვიდეო აუცილებლად ეხა უკვე მართლა კვადროციკლი უნდა იყოს. ოღონდ შალიკაზე ეს არა. შემდეგი ვიდეო ვერ იქნება კვადროციკლი. არა, შემდეგი ვიდეო იქნება დრაგი. ხო, მაგითო. მართალი, ხო. შემდეგი ვიდეო იქნება დრაგი. დრაგისთვის სად არის BMW? სად წაიყვანებ? დამალე? დამალვას აზრი არ აქვს, BMW გვყავს დრაგისთვის. ისე ვის BMW წინაზე ერთიც ვიყავით. სამწუხაროდ საბურავი გამოვიწერე. სამწუხაროდ არა, საბედნიეროდ გამოვიწერე, მაგრამ სამწუხაროდ ჩამოსვლის თარიღი უწერია 8 სექტემბერი. შეჯიბრი მთავრდება 7 სექტემბერს. იმედი მაქვს რაღაც იქნება, გადამზიდი დააჩქარებს. თუ არა ერთი საიდუმლო მაქვს ჩემთვის შენახული. საიდუმლო დახმარება და მაგას ისე ვიზავთ, რომ მაგას მერე ნუ ყოველ შემთხვევაში დრაგისთვის მზად ვართ რა. მაგ მოტოზე ხელს არ ვადებ, ზუსტად ვიცი რა უნდა, როგორ უნდა. უბრალოდ კბილანებს შევცვლი წინაზე, რაც არასწორად დავაყენე და რაც დამოუწდა, იმას დავაყენებ. ჰაიერ სპლიტ, მაგრამ იმის მე არ სულია. ჰაიერ სპლიტ მაინც ჩავხედავ, ნახავ, თუ არის ახალი. ალების ანთლები ახალი. მოკლედ დრაგისთვის მზად ვართ რა. რა კლასიც იქნება, 1000 იქნება თუ 1100 იქნება, მთლიანად მზად ვართ. აბა მომავალ შეხვედრამდე.